ცამეტი ივნისი და ტრაგედია, რომელმაც სრულიად ერი გაერთიანა. Მაშინ ისევე როგორც მთელი საქართველო, ქუთაისის თანამემამულეების დასახმარებლად დაირაზმა. ასაკის სქესის ეკონომიკური მდგომარეობის მიუხედავად, ივნისის რთულ დღეებში ადამიანები ერთი მოტივით ქველმოქმედების მიზნით გაერთიანდნენ. აკეთებდნენ ყველაფერს, რისი გაკეთებაც შეეძლოთ. Მაშინ თბილისი მთელ საქართველოს ეტკინა. ტრაგედიიდან ერთი წლის შემდეგ ქუთაისიდან გაწოდილი დახმარების ხელი და ქველმოქმედება ჩვენმა თანამოქალაქეებმა გაიხსენეს. დილის 8 საათიდან უკვე ჩემს ტელეფონზე შემოდიოდა ახალგაზრდების ზარები, რომლებიც მირეკავდნენ და გამოთქვამდნენ სურვილს, რომ თბილისში წასულიყვნენ მოხალისეებად, იქნებ მათი დახმარება სჭირდებოდა იქ ადამიანებს. შემდეგ მიუხვდით უკვე და გადავწყვიტეთ ჩვენ თვითონაც თბილისიდანაც გვითხრეს, რომ ჩვენი ჩასვლა თბილისში და თუნდაც მოხალისეებად მუშაობა არ მოიტანდა დიდ შედეგს და პირიქით გარკვეული საფრთხის შემცველი იყო ჩვენი იქ ყოფნა. იმ დღესვე შემდეგ მოიფიქრეს ბავშვებმა, რომ ძალიან საჭირო იყო იმ წუთას თბილისელი მოსახლეობისათვის, რომლებიც ამ სტიქიის დროს დაზარალდა, სხვადასხვა სახის დახმარება. ანუ ეს იქნებოდა ვთქვათ ჰუმანიტარული დახმარება, შეაგროვეს წამლები, საკვები პროდუქტები, სამოსი და მთელი კვირის განმავლობაში თითქმის ეს ახალგაზრდები მერიაში მუშაობდნენ, სპეციალური პუნქტი გავხსენით და შემდეგ უკვე პირველივე დღეს გაიგზავნა ძალიან დიდი სატვირთო დატვირთული საკვები პროდუქტებით, პირველადი მოხმარების ნივთებით. ძალიან მახსოვს, ძალიან კარგად არამარტო ეს ჩვენი ქუთაისის მოხალისეები, მერიის მოხალისეები, არამედ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები გვიკავშირდებოდნენ კერძო კომპანიები, რომლებიც გამოთქვამდნენ სურვილს, რომ დახმარებოდნენ თბილისის მოსახლეობას და ჩვენთან მოქონდათ ფუთებით, მოქონდათ სამოსი, მოქონდათ საკვები, წყალიც კი მოიტანა ერთ-ერთმა კომპანიამ და ჩვენ შემდეგ, რა თქმა უნდა, უზრუნველყავით ამ ყველაფრის თბილისში ჩატანა და დიდი ის, ანუ განსაკუთრებულად სასიამოვნო განცდა იყო, როდესაც თბილისელი ახალგაზრდები დაგხვდნენ ჩვენ ქუთაისს და როდესაც ჩავიტანეთ ეს ტვირთი ძალიან ემოციურად და მათთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ არ იყვნენ მარტო და მთელი საქართველო იმ დღეს მათ გვერდით იყო. ამ პირობებში დაიგეგმა და ძალიან ბედნიერად მახსენდება, შემდეგ ზუსტი თანხაც გითხრათ, ერთ დღეში 1500 ლარი გამომუშავდა, რომელიც გადაირიცხა ზოოპარკის და ამავდროულად იმ ადამიანების დახმარების ფონდში. ეს იყო ნივთების გაყიდვა, ყველამ გამოვიტანეთ, რაც კი ორგანიზაციაში მე პრიზი გქონდა, გქონდა გასაყიდად გამზადებული სოციალური, ისე ვთქვათ, მეწარმეობა ჩაერთო ამ ყველაფერში და მიეცა ლამაზი სახე. ყოველ შემთხვევაში მე პირადად ვთვლი, რომ ის, რაც მოხდა იმ დღეს, იყო ერთი მხრივ ძალიან მტკივნეული და მეორე მხრივ იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ამ ტრაგიკულმა სიტუაციამ გააერთიანა მთელი საქართველო და დააყენა ფეხს.